განვავკვიოთ საუბრებს ქრისტიანული ლიტერატურის ისტორიიდან ჩვენ წმინა გრიგოლ ხთვისმეტყელის შესახებ. უნდა ვიმსჯელოთ გულავაც. ფიქრობთ, შეიძლება ითაც რომ გახანგრძლივდეს რაოდენობა ჩვენი საუბრებისა ამგვარი მსჯელობის ვალდებულება გვაქვს, რადგან წოდება ამ დიდი მოღვაწე სახთვისმეტყელად მიწოდება ჩვენს რადიო საუბრებს აუცილებლად განუწესებს იმ ოვალეობას, რომ სახთვისმეტყელო კუთხითაც ნაზიან ზის ეპისკოპოსის წერილობითი მემკვიდრეობა უეჭველად თუნდაც მწირესის სახით შევაფასოთ ჩვენ ეს ნათილობრივი უკვე დაიწყეთ წინა საუბარში აღვნიშნავდით რა ზოგადად გრიგოლ ხთვის მეტყოლის შრომათა მის თეოლოგიურ ხადაგებათა სტილის შესახებ არ შევეხოთ წმინდა ეფრემ ცირის უაღრესად ლაკონურ და უაღრესად ზუსტ შეფასებას გრიგოლ ხთვის მეტყოლის სტილისას რომ ამ მოღვაწე სახასიათებდა მრთის მეტყოლებით და სიጥqxთა მიფარულებאי და ამანუელ რომ კანაპირობა კომენტატორთა მიერ აშიებსე გრიგორითის მეტყველის ناشრომების შემცველი nusxebis აშიებსე მრავალგვარი سكოლიოების დართვა. შრომებთან დაკავშირებით ჩვენ ზოგადად აღნიშნავთ და კлау გავიმეორებთ რომ арсебитат хумилетикиурия мемквидреობა, ану хадагеблури, цалкергац 16 хумилия, садгэссауლო დადარჩენები, რომლებიც ზოგადი კრეფსითი სახით 50 სიტყვაში ერთიანდებიან. араლი турგიკულ, ანუ араსადგэссауლო სიტყვებათი წოდებიან, თუმცა გარდა ამ 50 სიტყვის აგრეგოხტის მეტყოს უგავშირდება უაარსავნე შოლოვანი ეპისტოლეები და lexiti khasiatis hexametrul sazomze gaçqubili hexametrulis sazomit chesurulebuli lexiti khasiatis shromebim tumsa es bolo mkhare grgokhtis metodelis mogvatseobisa naklebaditews im gansazgvrebas rasats samtsukharot tanamedrove epokhashit choto upro adres misi mogvatseobis am sferos ganukutnemden mas choulebri uqoqmanod da qolguar rezervis gareshe akutnebenebitets poetim da qela epokha თავისი ეპოქალური გაგების შინაარსით, რა თქმა უნდა, უსადაგებს ამ სახელწოდებას გრიგოლ ხთის მეტყველს, მაგრამ არის თუ არა ეს მართალი? ამაზე სამწუხაროდ ისუიათათ თუ დაფიქრებულა ვინმე, ჩვენ არ შეგვიძლია თანამედროვე გაგებით პოეზიის გნებავთ ანტიკური ნიშნულობი, თუნდაც შვასაუკუნეობრივი გაგებით გრიგოლ ხთის მეტყველს პოეტი უწოდოთ. თვითონ გრიგოლ ხთის მეტყველი მკაფიოდ განმარტავს, თუმრამ განაპიროვა მისი პოლიტური, ასე ვთქვათ, ანუ ლექსიტი მოღვაწეობა, ლექსიტი მიმართულება და ლექსიტი სახე მისი შრომისა. ეს უფროアドレス სხვა მოღვაწეთა მიერაც რაღაცნაირად მცირედით მაიც წამოწეულა ძირaplanze ეპოქის მოთხოვნილების და შესაბამისად. უფრო ნათლად რომ ვთქვათ, გრიგოხტის მეტყოლმა ამ შემთხვევაში იმავე იераრქית დაუწყო ბრzolა ერეტიკულ მიმდინარეობებს და პირველ რიგში ariandelobas, რომელიც ყელას უფრო მძლავრი იყო მე-4 საუკუნის შვაძლებში და მე-2 ნახევარში, იმავე იარაღით დაუწღო ariandelobas და სხვა მის მონათესავე ერესებს, ესე იგი ariandelobის მონათესავე ერესებს ბრძოლა რა იარაღითაც ისინი მართლმადიდებლობას და ძველი ქართული ტერმინით რომ მოიხმოთ, წინა განეწყობოდნენ, ანუ უპირისპირდებოდნენ. ეს მეთოდი და ისიერები გახლდათ არითმული ხასიათის ლექსთან მიახლოებული ზოგჯერ გარეგნული ფორმით ლექსადაც ჩამოყალიბებული წერილობითი ძეგლებით თეoretikuli mozglovebis gavtseleba, ai esigo ert-erti mizandasakhuloba leksiti formis shemotanisa, mtsvalebelta mier. Mtsvalebelta mizandasakhuloba es gakhtat da amizandasakhulobas rogor chven taviz droze ariandelovtan da konkretnulat ariostan da gavshevet avnistovt tavisi tsarmateba khonda, radganats adami ani leksitsazobze gatsqobil სტარი ხონებს გაცილებით უფრო იოლად იმახსოვროს ვიდრე პროზაული ხასიათის ტექსტს. პროზაული ხასიათის ტექსტ თუ შინაარსობრივად არ აღვიქონთ, ისე ძალიან რთულია მისი დამახსოვრება, მაშინ როცა ლექსი თხასიათის ნაწარმოები შეიძლება შინაარსისგან სრულიად დამოუკიდებლადაც ადამიანმა დაიმახსოვროს, თუნდაც როგورت ეს ბავშვობაში ხდებოდა, ბავშვობтан დაgetChildებით ხდება და ასეთ დროს გონებაშიც უფრო მყარად ჩაიბეჭდება, თუნდაც გაქოევული стереოტიპული გამონათქმების სახით, ესა თუის დოქტრინა ეს თავის მოძღვრება ერეტიკოსებმა ესიარაღი გამოიყენეს მარჯვედ კონკრეტულად არიოზმა რომელიც რიტმული პროზით წერილობით აყალიბებდა თავის ძრუმოძღვრებას მისი ძირითაディ შומან სახელწოდებით თალეია ყვილებნებდა ასე შეიძლება ვთარგნოთ სწორედ ამგვარი რიტმული პროზის ლექსით ხსულებასთან მიახლოებული შომის სახით ვრცელდებოდა უბრალო ხალხში ძირითადად რადგანაც დაწინაურებული ღვთისმეტყველი რა თქმა უნდა ფორმას arasudes armi endobodnen shina arsis gan da moukideblad zmniagrigo uftismetgolmas soredes metodik gamoiqena ereetigos ta tsina amde sabzolelad rom manats leksiti khasiatis leksiti stilis leksiti tsqobis nashromebi soredi mizandasakhulobits sektoru martmanindeluri mozgvreba saqveltaot ketili mtesvelis mzgavsad mimoetesa ershi da martlad tu tsuchn mis asavtko poetur memqidreobas შინაარსობრივად შევაფასებთ und ახალთ რომ უ დიდეს ძილად თუ მთლიანად არა ესა საკუთრივ დოგმატური ხასიათის სწავლebანი ლექსიტი ფორმით გამოცემუნი 헥სამეტრული ლექსწობით გამოთქმული და ძალგeol ლექსით შრომებად დახარისხებული ანუ განკვეთილი და ყოფილი ესე იგი ამგაგებით ამბობთ აქ ძალგე ლექსი ეძღნება მაინც ლექსი უწოდოთ ფორმით ლექსი გახლავთ შინაარსית ესა სრულიად დოგმატური ხასიათი შემოჩენ რომ ჩამოვაცალოთ მას ეგზამეტრის ფორმდან პროზაულად დავწეროთ აბსოლუტურად არაფრთარ იქნება ეს დაშრომი განსხვავებული იმავე გრიგოხტის მეტყოლის თქვათ სახვის მეტყოლოს სიტყვებისგან ცნობილი ხუთი ყველაზე გამორჩეული თეოლოგიური სიტყვებისგან 27-31 ეს თუნდაც გრიგოლდოსელის შრომებისგან 바실იディთის მაქსიმიანოსარების დოგმატური დაწერებისგან განსხვავებულობა საერთოდ ერთადერთი ამ დასახელებული ავტორებისგან და მათი შრომებისგან გრიგოლდოსელის ლექსიტი ძულებები იმით ამჟღავნებენ რომ ფორმით სწოვენ არავითარი სხვა განსხვავება მათ შორის არ არსებობს რა თქმა უნდა ესეც შეგვიძლია ვაგვენიშნოთ განსხვავება თვით მეტყველების სახეობაშિત გრიგოღტის მეტყველის ლექსები დაწერილია მთლიანად ანტიკური ენით განსაცვეერ ვიტყვით რა თქმა უნდა მის სხვა შრომებში რომლებიც ბიზანტიური ბერძნით ან და ანტიკურ ഭാშში ფილოსოფიური ენით შესრულებული შრომების კვალობაზე რომ ამა დაწერილი ანტიკურობაში ფილოსოფიური შრომები თქო პლატონის, არისტოტელესე ენობრივად მშньоლოვნად სწואობს მათვე ეპოქის პოეტური თხ술ებებისგან თუნდაც ტრაგედიების ერისგან იქნება ეს ესქილეს, სოპოკლეს, ევრიპიდეს ტრაგედიები, იმიტომ რომ თუნდაც უფრო ადრე ჰომეროსის პოემები, რომლებიცაც აურაცხელი რამ поэтури엔 истинनिश्шандобливий шемоклемани кразисები იქ რა სხვადასხვა სახის ენობრივი მოვლენები ახასიათებს და თუ ადამიან მას სპეციალურად არ შეისწავლა ყેલા ის ენობრივი თავისუფლებაને რაც антикурпоэზიასთვისება და აქვს რა თქმა უნდა ის იქ ძალიან ნაკლებს გაიგებს შინა არსობრივად ამიტომ ამარო ჩვენ შეიძლება საკმაოდ დონეზე ვიცოდეთ ბერძნულიერ და თუნდაც ბიზანტიური ბერძნულ და თუნდაც антикури ფილოსოფიური ბერძნული მაგრამ григоვტის მეთოდის ლექსებს ასე იგი, შინარსობრივი გასაღები ვერ მოვარგოთ, ვერ გავვიგოთ ისინი სიღრმისეულად. და როგორც აღნიშნავთ, ეს ლექსი თხაზიათის თხზულებების შინარსობრივად ფლიანად დოგმატური ამავე შინარსის მიხედვით სწორედ დოგმატური საკითხების მიმდევრობითაა დალაგებული, რომ აქ, თქვათ, ცალკე ლექსი ეძღვნება ყოლაძის სამებას, ყოლაძის სამების დოგმატ, შემდგომ მამაღმერთ ძე ღმერთ სულიწმინდას სამყაროს შექმნას ადამიანს ადამიანის სულს და ასე შემდეგ ღვთისგანកើតებას და სხვა. რა თქმა უნდა გრიგოართის მეტყოლის ამგვარი ხასიათი შრობებში არის პირადული განწყობანი, სახეობრივი გამონათქვები, მაგრამ იგივე а есть вот лафери миси епистолеებისთვისაც არის შანდობლივი არანაკლებ თუ უფრო მეთან არანიშანდობლივია миси хумилииებისთვის მაგრამ ხოლოд ფორმის გამო ეს უკანასკნელი ესე იგი ჰექსამეტრი შესრულებული ნაწარმოებები ნამდვილექსებად პოეტური ნიმუშები ჩავთვალოთ ხოლო ამөөე ფორმის არ მქონე მაგრამ შინაარსობრივად და სახეობრივად და პირადული განწყობის მიხედვითაც გაცილებით უფრო პოეტური ვთქვათ хумилииებიც દે epistoleებიც არ ჩავთვალოთ პოეტური ნაწარმოებებად რა თქმა უნდა ეს ძარი მიდგომაა но стартим мит гома аraim gagebt rom es ukva nasnelits martlas poetur natarmoebeba chavtvol aramed im gagebt rom artsis pirmelni kholod formis gamo chuen poetur natarmoebeba tanamedrove gagebit poetur natarmoebeba tarunda chavtvolot garko uli azrit es raktvaunda uakhlovdeba poeziyas ise rgorts qvelaperi amas forma arkhmis esigi poeturobas forma arkhmis artgrivo oftis metoltan arts khoavtorebtan sakheobrioba shinagani psikhologiuri ganqobis uagresat skhovlat gamo khatva ეს თითქმის ყველა ნაწარმოებში გრიგოლ ხვთის მეტყოლისა მკეთრად გამჭირვალია ისევე როგორც გრიგოლ დოსელიშ შრომებში რადგანაც ამ უკანასკნელის სახეობოს ამ შეიძლება გვქნებო მანშინაულიშთობ და სხვა ჩვენ ამ შემთხვევაში ფორმობრივი ნიშნით ვაცალკიობთ გრიგოლ ხვთის მეტყოლის ნაშრომებს ერთი ხრი ოვილიებად მეორე ხრი ეპისტოლებად მესამე ხრი ლექსებად თუმცა ამ უკანასკნელთაც ესი ლექსებსაც ჩვენ მაინც გრიგოლ ხვთის მეტყოლის დოგმატურ შრომებად ვთვლით პირველ რიგში და მეორე რიგში lexiti khasiatis shromebat radganats formit isini sore damgvardi gaxlavt chven am nashromebze kidemo vitqit situats's magra amjerat ginda aksenebuli mogvatis vqtismetqelobas da uprundet bis samtismetqolo mogvatzeobas da avnishlot rom grigo vqtismetqolma martalia ara aseti chamoqalebuli da sistemuri tsesit moqseserigebuli teologiuri nashromebis sakhit aramed minishnebiti gzit rogorc adres avnishnaudit magra თუნდაც ამგვრად თელისე ეკლესიი უხთვის მეტყოლება გადმოგცა და დაგვიტოვა. ესე იგი, ირიბი მეტყოლების წესით მიფარული საქმის მეტყოლო სიტყვებს ზოგჯერ რა თქმა უნდა ძალიან ცხადი და აშკარა კომენტირებდნენ, მაგრამ ყველგან იმ კომენტარებშიც კი მისმენ ცხვლად განწილი და აღკმული სულიერი გრძნობადობით აღკმული ჭეშმარიტება გამოსჭვივის. არცად არცერთხელ არცერთ შემთხვევაში გრიგოტის მეტყოლის არცერთ სიტყვაში და გამონათქვამში ფშრალი თეორიული მოძღვრება არ დევს. რაღაც ინფორმაცია მხოლოდ არამედ თელი არსებით შესისხორცებული და სულიერი და ხუგვე ხორცული გზნობადობითაც შენირთებული, მისმიერ შენირთებული, მაცოცხლებელი და მაცხონებელი სწავლება, გადმოცემული რა გამოხატული. ამიტომაა რომ გრიგოღთის მეტყველის ناشრობებს პირდაპირ მიშოლობით ეწაფებოდნენ თაობები, ისრუტავდნენ ყველაზე უფრო ნიშნულოვანს მისგან არამ холодной ინფორმაციас წეშმერდი მოძღერების შესახებ. არამედ შეგრძნება სამჭეშმარდი მოცხრობისა სულიერი გრძნობით ახქმას ჭეშმარიტებისას რითაც ეს ჭეშმარდება ცხოვლად შედიოდა და შედის ყველა იმ პიროვნებაში რომელიც ამგვარი წესით ითვისებს გრიგოხტის მეტყველის ნაშრომებს ყოველაც მთა სამების სახებ წმინდან გრიგოლის მოძღობა თავისი შინაარსით არის უკიდეგანოდ განფენანი ჩვენ შეგვიძლია ესეთი რაღაც ახმატებული ეპითეტი მოвихმოთ შორს რომ არ წავიდეთ თუნდაც ხთვისგან თელი სამყაროს ყვლიერების შექმნა quelleze upro adamianuri gonebistvis dasatevneli shesadzleblobit atzpinda gregoghtis metqelma gangvimarta da gamogvichina mis tsnobil meotsxo khomiliashie 23-shi swa khomiliashis da gansagutrebis shobisadve vitul khomiliashie am mogvatsem qol shetqois chveni azrit cheshmertat sheuzlebeli shezlo ivinto ro dasabuteba imisa tu ratom shekna upalma qoveliwe adamianuri gonebistvis ალბათ თქვა და მიუძნობელია უფალი ინტუიციურად გაუცხადებს და აზიარებს ადამიანს ამ საიდუმლოსთან მაგრამ ადამიანმა რომ ეს გამოთქვას და რამდენადაც შესაძლებელია დაასაბუთოს ეს უაღრესად რთული გახლავთ და აი ამ სირტულე შეხება გრიგოხტის მეტყოლმა რომ მათ ისეთი مولოდნელი ახსნა მოუძემ და ყოველივე ამ ადამიანོས་ იმდენად ნათლად წარმოაჩინა مولოდნელი ახსნის საფუძველზე ეს ურთულესი საკითხი რომ კითხულს და მსმენელს ხოლოდ გასიფრება აღრჩება ჩვენ ნაწილობრივアドレス რა თქმა უნდა ამსწოლებას ვეხებოდით ეს შეუძლებელი ყო არ შევხებოდით და ამჯერად კვლავ მიუბრუნდებით აღვნიშნავთ რა რომ თელი შესახვის საფუძვლად სპინა გრიგოフის მეტყოლმა წარმოაჩინა ზნეობრივი სწავლება იმის შესახებ რომ უზენესი შემოქმედი უფალი ყოვਲਾ წმინდა სამება შურსა ზედა აღმატებულ არს айам знеубриви хасияти шегонебашиროх хмерти qовладушурველიа ро мошурнеобис аранаири ачрдили мастанар შეიძლება იყოს айам знеубриви хасияти шегонебаши дევს შესაქმის საიდუმლო თვითეს სწავლება ჩვენ ანტიკურობაში შეგვიძლია გამჭრიტოთ კეთილ სწავლებებში ანტიკური მოაზროვნეებისა პლატონთანაც ეს სწავლება 7 წევრით ამგვარი სახით ამოდგრო რო хмерти შურზე აღმატებულია სოთაშურის პლატონისა და ნეਉპლატონიზმის კვალობაზე ერთი მხრივ და მეორე მხრივ წმინდა გრიგორი ღვთისმეტყველის ასტაულების უღルメსი ცოდნის საფუძვლზე, ეგევე თეოლოგიური, არამარტო ესიგი ეთიკური, არამედ ღრმა თეოლოგიური შეგონება ჩვენ გამდენი მიექსის ხვდება იოანე პეტრისთან, დირკართულ ფილოსოფოსთან. აქაც შესაქმის საფუძვლად, თქვა თქოუნდა ანტიკურ მოაზროვნეებთან შესაქმის გაგება არც არსებობს. ანტიკური მოძღრება არ იცნობს შესაქმის იდეას, მათთვის ღმერთი არის მხოლოდ უკვე არსებული მატერიის, ესე იგი შეუქნელი და უបადებელი მატერიის, როგორც მასალის პორმის მიმცემი, მომწესრიგებელი, ხოლო მომწესრიგebლის ხარისხი აქვს ანტიკურ ფილოსოფიაში ღმერთში და პირობითად ეწოდება მას ის შემოქმენი, ხოლო და მხოლოდ მომწესრიგebლის დონემდე და არა გაგებით რომ თვითონ არაფრისგან შექმნა ღმერთთან ყოველივე. ეს უდიდესი სწავლება საკუთრი ბიბლიურ ქრისტიანული კულტურება და ამიტომაცა განსაკუთრებული რომ კაცობრიობის დაਦਰჩენი ნაწილი ვერამაღლდა და ვერც ამაღლდებოდა. ამ უღルメსსავლებამდე არაფრისგან ყოლિયერების შექმნამდე და ვერც ერთი ადამიანი ვერ ამაღდებოდა უფალს რომ გარანეცხანებინა იმ ღირსეულતાვის რომლებიც ამას დაიიტევდნენ მოსე წინასარმეტყველის თვის და სხვა მისი მსგავსის თვის და აი ამ სწავლებას გრიგოხტის მეტყველისგან არაფრისგან ყოლિયერების შექმნას ასეთი მიზეზობრივი ახსნა მოუძემ და როგორც გე ვთქვით ღმერთის შურსაზე და აღმატებულ arts ეს თავის ხრივ ასნიშნავს ეს ნიშნავს იმას რომ ის რაც შურზე აღმატებულია колли тут агматебулия клавагристов такara raime харис хобри вагматебулебадзе сауба როგორც ეს ადამიანთა შორი შეიძლება იყოს რომ ert адамი вткват упро метад ушурველიя მეორე упро наглебат да сва მაგრამ абсолютурат ушурველი quellapers kholiturts rom ganidzatsos adamiani da aranairat udnavadats romarda enaneba ratkoma unda es die gewhtisqalobit tu sadměšeileba agmushserev tavistavad adamianuri bunebisgan gavmdinare arsat ariarsebevs ghtisqalobat sheidzleba adamias aketken gza gaegtsas bashrotsa upals es bunebitataugs bas qalobat ki ara auks khvisgan arabel mistvis bunebitia qovliturtiu shurveloba da qelaze upro ushurvel adamiazze da ushurvel romeli me knil zalaze tundas qelaze upro agmatebul angelosze galozomlad upro ushurvelia upali თავისი ბუნებითი ასევე განუზომელი აღმატებულობის გამო და ეს رازგვიკარნახებს. ესე იგი ყოვლად უსასრულოდ უშურველია უფალი ყოვლი თურთ გამომეტებელია ყოველივე სიკეთისა თავისი თავისგან. უშურველობა ანუ შურსა ზედა აღმატებულობა სწორედ ამას ისავს რომ მე თუ აღმატებული ვარ შურზე თუ დაავძილიე შური რაც კი მraum აქვს სვათათვის მემეტება. ესაა შურზე აღმატებულება და სხვა რაფერი. შური საზღوار სუწესებს. ზღudes სუწესებს. ამათუიმ არსის სიკეთეს მის ხელმოქმედებას შეიძლება რა ვიმებ რაიმე გასცეს, მაგრამ ყოვლითურთ არ გასცეს, იმიტომ რომ თავისი თავისთვის დაიტოვოს. მაგრამ ვინც აბსოლუტურად განიძარცვა უშურვს, ვისთვისაც ყოვლითურთ უცხოა მოშურნეობა, ანუ არგამენტებად რაღაცისაც ხესადმი ის ყოვლითურთ გასცემს ყოველივეს. აი ესეთი განუზომელი უშურველობის მხოლე უფალი განწobiliა ყოვლითურთ ყოველივეს. გასაცემად თვითონაა ყოვლადის საუნჯე სიკეთისა და ერთი მხრივ, ერთი მხრივ ყოვლადის საუნჯე სიკეთისა თავად უფალია და მეორე მხრივ არანაირი დაམ་პრკოლებელი ზღუდე მას არ აქვს რომ ეს ყოვლივე გასცეს. არანაირი დაམ་პრკოლებელი ზღუდე კი იმით არ აქვს რომ ყოვლითურთ ყოველგვარი მოშურნეობა მისთვის უცხოა. ერთადერთი რაც აპრკოლებს ყოველ მოქმედებას それ მოშურნეობა და სხვა არაფერი არგამეტება რაიმეს სიხვისთვის. რადგან ეს ყოველივე უცხოა მისთვის ღირტი, რადგან განუზომlable დააღმადებელია ამ ყოველივეზე, ის განწყობილია იმისთვის, რომ თელი ეს მიუწვდომელი და უსასრულო დაულჯებულობა სიკეთისა მის ბუნებაში, ბუნებיתადვე გასცეს სხვათვის. მაგრამ ვინ არიან ეს ხვანი, თუ ყოვლითურშეუკვეთელად ხолоდу фалих гиეს და მას ბუნებית უშურველობა იქეთकेन მიხმართავს და იმ განწყობას ავლენს მისას, რომ მისგან გაიცეს ყოველივე, მაგრამ -e gacema mxolodim shemtkhveashia zarmatebuli da mitumedes khvtisgan arasodes puchis sakme da zarumatebeli sakme arasurleba -sak im jamsa mxolo zarmatebuli tu miwghebi arseboms am gacemulis misagebat. Aiam mizandasakhulobit, rom misi sikete svatagadan svobisganats ikos gaziarebuli da rom armoxtes isero upalma argasces ra, shurshi mqopoba misi amit titkosda arda dasturdes. ეს რომ ყოვლი თურთ შეუძლებელია უფლისათვის და რომ ეს აბსოლუტურად უცხოა უფlistვის, იგი მზადაა ყოველივე გასაცემად, მაგრამ ჯერ ისინი უნდა შეიკვე წინსავე რომლებიც ამ ყოველივეს მიიღებენ, იზიარებენ, დაતკბებიან ამ ყოველივეთი. აი ამ მიზანდასახულობით, რადგანაც სიკეთე, ბუნებീതി რაც უფალში კი ეს მზად არის გამოსაცემად, გარეთ გამოსასვლელად, სხვათათვის დამატკმობლად, სხვათათვის განماغმრთობლად, აი ეს ხვანი undarsebobt den da soredam siketestans saziareblad knis gbertijerr rogorz tviton grigoghtis metqeli uzodebs meore sinatles pirleli sinatle tavadupali ertaderti qovladi da bunebiti meore sinatles knil sinatleta shoris qelaze aghmadebult angelozebs romlebits zokartula zodebuldi ariyan rogorz meoreni natelni da shemdeg mesame natels mesame sinatles adamias isini ariyan amqovilu es mziarebeldi da მათი შეсаქმით უფალი აღასრულებს და დავლენს და დაدستურებს თავის ყოვლად უშრულობას ის გასაცემს ყოველივეს და მიმღებიც არიან ამ ყოველივეს